50 პორცია ღორის მწვადი, 23 წიწილა ტაბაკა, 300 ლარიანი ციკანი თონეში. ეს არის არასრული მენიუ, რომლითაც ფინანსთა სამინისტრო ოფიციალურ დელეგაციას ერთ კონკრეტულ რესტორანში გაუმასპინძლდა და ბიუჯეტს ეს ვახშამი 7000 ლარზე მეტი დაუჯდა. პრემიერმა ცოტა ხნის წინ ჟურნალისტებს თხოვა, ნუ გადააყოლებენ ხადურს ერთ ვახშამს, მაგრამ ფინანსთა მინისტრის ვახშმების სია ლარის გაუფასურების პროპორციულად ყოველ დღე იზრდება. ხადური ჟურნალისტებს დაპირდა, რომ დელეგაციებს მომავალშიც საკადრისად გაუმასპინძლდება. ბადრიჯანი ნიგვზით ოთხი პორცია, ფასი საერთო ჯამში 28 ლარი. ასე მოკრძალებულად იწყება სუფრის მენიუ, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტს საბოლოო ჯამში 7246 ლარი და 62 თეთრი დაუჯდა. მოგვიანებით სუფრას 550 ლარის ღირებულების 50 პორცია ღორის მწვადი, 23 წიწილა ტაბაკა, ხბოს ჩაქაფული, 300 ლარად შეფასებული ციკანი თონეში, ტოლმა ვაზის ფოთოლში, გებჟალია, საფირმო კერძი საფერავი და კალმახი ბროწეულის სოუსში შეემატა. თუმცა მენიუ ამით არ სრულდება. ოთხი სახეობის ღვინო, ჭაჭა, შვიდი სახეობის ყავა და ჩაი. სუფრის 80 წევრს წითელი ღვინის სამი ჭიქა დაემტვრა, რაშიც სამინისტროს 36 ლარიანი ჯარიმის გადახდაც მოუწია. სარესტორნო მომსახურებას ემატება 1600 ლარად ღირებული ტურისტული მომსახურებაც და არყის სახდელის ჩართვა. 80 კაცის დაპურებისა და ტურისტული ცნობისმოყვარეობის დაკმაყოფილებისთვის მთლიანობაში სამინისტრომ შეპესე მეღვინეობა ხარებას 9506 ლარი და 62 თეთრი გადაურიცხა. ვახშამი 2013 წლის 4 ივნისს ყვარელში გაიმართა. სტუმარი რომ მოგდით სახლში? ხომ მასპინძლებთ? მენიუს შეგითანხმებთ. სტუმრები ვისი ვახშამი და ტურისტული ტურიც კახეთში სამინისტროს 10000 ლარამდე დაუჯდა მინისტრს კარგად ახსოვს. 15 ქვეყნის ფინანსთა მინისტრი, 15 ცენტრალური ბანკის მმართველი და კიდევ 50 ადამიანი, რომელიც მინისტრმა აღარ ჩამოთვალა. სტუმრები საქართველოში საქმიანი ვიზიტით იმყოფებოდნენ. ნოდარ ხადური იხსენებს, რომ ოფიციალური დელეგაციის საქართველოში ვიზიტის მიზეზი საერთაშორისო სავალუტო ფონდისა და მსოფლიო ბანკის ჰოლანდია-ბელგიის ჯგუფების შეხვედრა იყო. ფინანსთა მინისტრის შეფასებით, სუფრა ეკონომიური იყო. ერთსაც გეტყვით, EBRD-ის ყოველწლიური შეხვედრა რო გაიმართება და 1500 კაცი ჩამოვა, საქართველოს ფინანსთა სამინისტრო ვალდებული იქნება მათ უმასპინძლოს. და ამაში არაფერი უცნაური არ არის. მარტში გვექნება ჩვენ საბაჟო სამსახურების უფროსები ჩამოვლენ დაახლოებით 80-მდე ქვეყნიდან. აპრილში გვექნება აზიის განვითარებისა და ბანკის, აზიის განვითარების ბანკის შეხვედრა გაიმართება თბილისში აპრილში და 30-ზე მეტი ქვეყნიდან ჩამოვა მაღალი დონის თანამდებობის პირები, ასე რომ ნუ ხარჯების შესახებ ინფორმაციას არ ფლობენ ახალგაზრდა იურისტები. მათი აზრით შესაძლოა მაღალი დონის სტუმრების მასპინძლობისთვის გათვალისწინებული იყოს მსგავსი ხარჯები, თუმცა შეკითხვები მაინც აქვთ. ხადი აქ ჩნდება კითხვა ორი მიმართულებით. პირველი, რამდენად კარგად იყო დაგეგმილი თავის დროზე ეს ხარჯები ერთი და მეორე, იყო თუ არა საჭიროება, რომ დამატებით გარკვეული ტიპის ხარჯი გაწეულიყო ბიუჯეტის საშუალებით ამ ტიპის ღონისძიებებისთვის. ეს არის ის კითხვები, რომელიც ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ინდივიდუალურად უნდა იქნეს გავლილი და მეტი ინფორმაცია სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან, როცა ასეთი შეკითხვები ჩნდება, გაცილებით მეტ პასუხს იძლევა. ფინანსთა სამინისტროს მიერ ვახშამზე გახარჯული საბიუჯეტო თანხა ადრეც მოექცა საზოგადოების ყურადღების ცენტრში. ხადურის პირველი ვახშამი, რომელიც საჯარო განხილვის თემად იქცა, გადასახადის გადამხდელების ჯიბეს 4000 ლარი დაუჯდა.